Siento que están de pares formate. Formate. Pero están de pares formachiares. Font. Fontale shriptebi. Acá echamos una toalla. Squadas va. Shripti. Una vez que han squadas va. Tabes design. Tras echan sac. Watch cartuli. Hace ve inglesuri. Shriptebi. Ჩვენთვის ნაცნობი აკად ნუსხური ჩავწერთ აკ ბატონ აკად ნუსხური იტალიკ არის დახრილი ბოლდ მსხვილი ბოლდ იტალიკ მსხვილი და დახრილი საიზ არის ზომა აქედან იზრდება შრიფტის ან პატარა ვდება შრიფტის ზომა ნახოთ უნიშნოთ უნიშნოთ და ბოლდი გაკეთებ აქედან შეგვიძლია იტალიკის და ანდერლაინის მსხვილი დახრილი და ხაზგასმული შევედეთ ისე ფონტში აქედან მოთითებთ ერთ ხაზგასმას შუაში შემდეგ არის ორი ხაზგასმა შუაში ესენი არის სხვადასხვა ეფექტები. მაგალითად, ასეთი ეფექტი. მაგალითად, ასეთი ეფექტი. უშოთ გვინდა დავწეროთ რაიმე ტექსტი, რომელშიც მოთქმულია კვადრატი მეტ კვადრატი. უშოთ 2 კვადრატი. მოსადგენი შედიოთ ფორმატში ფონტში და უთითებ სუპერსკრიპტ და შემდეგ ვწერთ ორს გამოსათვლად შედიოთ ისე ფორმატში ფონტში თიშავთ სუპერსკრიპტ და შეგვიძლია უკვე გავნაკლოთ ტექსტი კლავიატურ კომბინაციით არის control shift plus დავწერთ ორი control shift plus ისე კვადრატი control shift plus-ს დავაჭერთ და უკვე შეგვიძლია ჩვეულებრივად გავნაკლოთ ნაუშოთ გვინდა დავწეროთ პიქით. დაბლავთ ჩამოვიდეს, ანუ ინდექსი მაჩვენებელი. მოდი გავურჩიოთ რა ინგლისური შრიფტი. მინდა დავწეროთ წყლის ფორმულა. H2O. ამისათვის ორი უნდა ჩამოვიტანო დაბლა. შევდივართ ფორმატში, ფონტში და subscript. Okay. ვაწევთ ორიანს. კლავიატურ კომბინაციით control plus-ი არის. ესე control plus ვაწვევი და O. დიდი O. აი მივიღეთ წყლის ფორმულა. შევდეთ ისე ფორმატში და ფონტში. აქედან შეგვიძლია ფონტ colors მივცეთ, ანუ shift მივცეთ ფერი. Underline style არის ხაზგასმა, როგორი ხაზგასმა კონდეს ტექსტ, მაგალითად ესეთი და მოდი ნახოთ რა მოხდა. ხაზგასმა მივიღეთ. Underline colors. ხაზგასმის ფერი. მონ როგორც ვისწავლეთ არის არავითარი ანუ არავითარი ხაზგასმა მოდი ესეც ეფექტი მოვაშოროთ აქედან შეგვიძლია ტექსტი გავწელოთ იქნება გაწელილი ტექსტი ჩამოვიდეთ შემდეგ აბზე და ნახოთ რა მოხდა ის ასრულებს ეს იყოს ყოველთვის 100%-ზე ეს არის დაშორება სიმბოლოებს შორის ასოებს შორის დაშორება მიიღო. იქიდან პირიქით ავიწროებს სიმბოლოებს შორის მანძილს. ეს ნორმალი ჩავწოთ. ეს იგივე ხარისხის მაჩვენებლის აწევა და ინდექსის მაჩვენებლის ჩამოწევა არის. მე მოდი ავწიოთ ორიანი უფრო ზემოთ. და დავინახეთ რომ ორი ანუ აიწია ზემოთ და ინდექსის მაჩვენებელი ჩამოწიოთ პირიქით ცოტა ქვემოთ. ოკეი, ჩამოიწია. იყო ესე. ჩამოიწია ესე.
აღნიშნავთ ახლა მთლიანად და მიწოთ მთლიანად text effect-ი. Text effect. აი, სხვადასხვა ეფექტები არის. ნახოთ ესეთი ეფექტი, ოკეი. Text იქნება ესეთი ეფექტი, რომ დაბეჭდვის დროს ეს არ გამოჩნდება ეს შემთხვევა, როდესაც გვინდა თვითონ დოკუმენტში დარჩეს აი ესეთი ეფექტი. შემდეგ ან ინტერნეტით გავგზავნოთ, ან უბრალოდ გვინდა რომ გამოვიყენოთ ეს ეფექტი ჩვენ დოკუმენტში. შემდეგ ძალიან ბარის პარაგრაფი, აბზაცები. მოდი დავხუროთ ახლა ეს ბურცელი. არ დავმახსოვროთ. გავხსნათ. კომპიუტერის აგებულება ჩვენ ოპენში. დესკტოპზე არის ეს კომპიუტერის აგებულება. მომნიშნოთ რომელიმე აბზაცი დავუშვათ ეს აბზაცი გავუკეთოთ კოპირება დავხუროთ ფურცელი ახალი ფურცელი გავხსნათ და ნუ მუშაობთ ცალ ფურცელზე და ჩავსვათ ეს ჩვენი კოპირებული რამოდენიმე ჯერ ყველა ტექსტს ჯერდება თავისი განლაგება აბზაცის დაყენება რომელიც ენდება ფორმატ პარაგრაფიდან ალიგმენტში არის მდებარეობა, ყენდება ტექსტის მდებარეობა, რომელ კიდესთან იყოს გასწორებული, მარცხენა კიდესთან, რაღაც შანსს, რომ მარჯვენა კიდე იქნება უსწორმასწორო, იქნება მარცხენა კიდე სწორი. ამის დაყენება შეგვიძლია პანელიდანაც, მარცხნივ, შუაში, მარჯვნივ, ჯასტიფი არის ეს შემთხვევა, როდესაც მარცხენა და მარჯვენა კიდეები სწორი არის. შედივართ ფორმატში და პარაგრაფში. აქედან ჩვენ შეგვიძლია დავაყენოთ ტექსტის მდებარეობა მარცხნიდან, შემოვიწვიოთ ცოტა შიგნით, აქედან ეს აქედან კიდე მარცხნიდან. აი, შემოიწვია ამდენად ტექსტმა შიგნით. ამის მანიპულირება, გაწევა, გამოწევა შეგვიძლია აი აქედან. ეს შემთხვევა, როდესაც რაიმე განცხადებას ვწერთ, მიმართოს რომელიმე პირის მიმართ, ვაკეთებთ აი ესეთი სტილით. ну შეგვიძლია ქვედა ოთხკუთხედს მოვკიდოთ მაუსი და ეს манипуლირება შევასრულოთ მაუსის მეშვეობით. აქედან შეგვიძლია დავაყენოთ აბზაცი. ну დავუშვათ სანტიმეტრ ნახევარზე. აქედან ყენდება პირველი სტრიქონი. შეწევა ხერ ხდება. აწერთ ოკეის და ნახეთ რომ აი აბზაცი დაყენდა. ну პირველი სტრიქონი შეიძლება. შევიდეთ აბზაცში. ეს კიდე პირიქით. პირველ სტრიქონს ტოვებს თავის ადგილას და ანჩენს კიდე შეწევს შიგნით, აი, ანჩენ შეწია შიგნით. პირველ სტრიქონის გაწევა შეგვიძლია აი ზედა სამკუთხედით, მეორე სტრიქონის გაწევა შეგვიძლია ანჩენ სტრიქონების უბრალოდ შეგვიძლია შემდეგი სამკუთხედით, რომელიც პირველ სამკუთხედის ქვემოთ იყო მოთავსებული. space ინგარის დაშორება, აქედან შეგვიძლია დავაშორდ აბზაცების ზემოდან და ქვემოდან, ნახოთ რა მოხდება. აი, მივიღეთ ესეთი დაშორებები აბზაცების. და შეგვიძლია დავაშორდ სტრიქონები. ნაუშოთ ერთ ნახევარზე. აი, დაშორდ ერთ ნახევარზე. და შეგვიძლია აქედანაც შევცვალოთ ორზე, ორ ნახევარზე და სამზე უკვე ძალიან ერთი დაშორებებია, ერთი არის სტანდარტული დაშორება. შემდეგი ბრძანება არის bullet numbering. დანუმრო და მარკირება. ჩვენ შეგვიძლია დავნომროთ აბზაცები. მოცემული სტილით, მაგალითად, აურჩიოთ ერთ-ერთი სტილი, ვაწვევთ ოკეის და უკვე აბზაცები დაინომრო, მოდი ცოტა შევჩიგნით. აბზაცებს ექნება ესეთი სტილი. რა თქმა უნდა, შეგვიძლია მისი შეცვლა. შევდივართ bullet numbering-ში, custom-ში, აუცილებლად custom-ში. აუცილებლად უნდა იყოს რომელიმე მონიშნული, რადგან ამის დროს custom-ის არ იქნება გააქტიურებული custom-ში. შევდივართ. შემდეგ შევიდეთ და winding-დან აუჩოთ style-ი როგორი. ამიტომაც გვინდა დაინომროს აბზაცები. გარდა ამისა, რომ ჩვენ შეგვიძლია სიმბოლოები დაინომროს, შეგვიძლია თვითონ
ციფრებით ABCT ან რომ მოვლოთ და იმას დავუშვათ, ამოუჩეთ რომ მე სტილი დავუშვათ აი სტილი, ოკეი. ხარჯებით და დავინახოთ რომ აი დაინომრა ესეთი სტილი. Ну ჩარტვა გამორთვა შეგვიძლია აქედან ანაზე. Творбина შეგვიძლია გავაკეთოთ აქედან. Вот и განვიხილოთ ის შემთხვევა, როდესაც გვინდა რომ პირველი абзаци დაინომროს სხვა ციფრით. Шедевр. Все кастамში. Да, მე უთითებ. Вот. Დავშალოთ на 5. Нахავთ, რომ პირველი абзаци დაინომრა 5-იანით. შემდეგი არის borders and shadings. ჩრდილები და ჩარჩოები. მოდი გავაოქროთ დაინომრა. შევიდეთ ფორმატში borders and shading. აქედან ვუჭებთ ჩარჩოს. ხაზის სტილს, აქედან ხაზის ფერს, აქედან ხაზის ზომას. ოკეი. დავნახოთ რა გამოჩნდა. აი. ასე ტექსტი ჩაისვა ჩარჩო. შევიდეთ ისე ფორმატში, border set shading-ში და page borders. Page border-ში იგივენაირია, შეგვიძლია გვერდის ჩარჩო გავაკეთოთ მოცემული ხაზის სტილებიდან, ფერიდან, ხაზის ზომიდან. ხოლოს დამატება აქვს აი ესეთი ფორმის ფიგურები. ნაუშოთ ამოუჩით რომელიმე. ეს მაგალითად, ოკეი. დავნახოთ რომ გვერდს გაუჩნდა ესეთი ჩარჩო. ქლოუზ. აქედან კიდე შეგვიძლია მივცეთ ჩვენ ტექსტ ფონი. შევიდეთ პრევიუში და ნახავთ რომ როგორი ტექსტი გაუჩნდა ფონი. შეგვიძლია რა თქმა უნდა ჩარჩოშიც გაუშვათ ეს ფონი. ახოთ ჩარჩოს ესეთი ფონი გაუჩნდა. მოდი დავაბრუნოთ ეს ბრძანებები უკან. აუკმოთ. დავუშვათ, გვინდა რომ ტექსტი ჩაჯდეს რამოდენიმე კოლონაში. ამისათვის შევდივართ ფორმატში და ვირჩევთ კოლონს. აქედან მოვნიშნოთ რამდენ კოლონას გვინდა ჩასმა. აქ ამითითებული რომ არც პატარა იყოს მარჯვნივ დიდი, ამ პირიქით. მე ვუთითოთ დავუშვათ სამი კოლონის ჩასმა გვინდა. ეს არის ხაზგასმები კოლონებს შორის. ოკეი. და ჩვენი ტექსტი ჩაჯდა სამ კოლონაში. აქედან შეგვიძლია მივუთითოთ კოლონას რიცხვი. ან შეგვიძლია რა თქმა უნდა აქედან მივუთითოთ, ან აქედან ჩაურთოთ და გამოვუთოთ ხაზი. ასეთ შემთხვევაში მოდი ისე დავაყანოთ პირველ პოზიციაზე. შევიდეთ ახლა ფორმატში და განვიხილოთ სხვა ბრძანება. წავშალოთ. ნაუშოთ ვაკეთებთ რაიმეს მენიუს მაგვარს ან ხელშეკრულებებში ხშირდება, სადაც საჭირო არის ხაზგასმები. ამაში ხმარება ბრძანება ტაპი. ტაპი. აქედან ჩვენ შეგვიძლია მივუთითოთ ტაპის ბოლო პოზიცია, ნაუშოთ 12 სანტიმეტრზე. როგორი ხაზგასმა გქონდეს დაუშვათ სპეტილოვანი ხაზგასმა, set და okay. ნაუშოთ დავკრიბოთ რაიმე. ხინკალი. ტაპ. ჩავწეროთ. ტაპზე დაჭერეთ კლავიატურაზე. წერება. ეს ედის ჩვენთვის ასრულებ ექსის პოზიციამდე, რაც არ უნდა დავწერო. გადავიდე. გადმოდის შემდეგ აბზაცზე. ეხლა თუ დავაკვირდებით, ტექსტი ჩერდება მარცხენა ფილად, მარცხენა კიდესთან. რაც არ უნდა დავწეროთ, ტექსტი წაღარუშვებს კურსორის მარცხენა. ანუ 12 სანტიმეტრის მარცხნივ არუშებს. ეს რადგან მითითებული ქონდა ტაპში
რომ იყოს მარცხენა კიდესთან. მოდი ვნახოთ, მოვუტიდოთ ცენტრი და ვნახოთ ასისამს. აუცილებლად უნდა მოვნიშნოთ center და set აუცილებლად, ოკეი. დავაჭიროთ tabs და დავინახავთ რომ უკვე ტექსტი უსწორდება 12 სანტიმეტრ შუაში. შევიდეთ tabs-ში და შევცვალოთ ახლა პოზიცია. მეცა მარჯვნივ. ოკეი. ნახავთ რომ ტექსტი არის მარჯვნივ გასწორებული ტაბის მიმართ. ეს უფრო გჭირდება ხოლმე იმ შემთხვევაში, როდესაც ბოლოს გვინდა რაღაცა დავწეროთ, მანამდე იყოს ტექსტი დაწერილი. შევიდეთ ფორმულაში და ტაბში და ჩავთოთ სხვა ვარიანტი და უშოთ. გავაკეთოთ ისევ 10 სანტიმეტრი ტაბის ბრძანებები შეგვიძლია რამოდენიმე ჩავწეროთ, ანუ რამოდენიმე ზე შეგვიძლია ერთდროულად რომ გადახდეს. ეს ვარიანტი მომნიშნოთ და ესეთ ხაზს გასმა. Set. ოკეი. ნახავთ რომ 10-ს გაუჩნდა და ტექსტ ნახევარზეც არის. დავაჭიროთ ტაბს. დავკრიფო და უშოთ რაიმე ციფრი. თელი. ჩამოვიდეთ ტაბლა. ტაბი. ჩამოვიდეთ ტაბლა. ტაბი. თუ დაგვიკვირდებით, ჩანს აქ რომ თელები არის გასწორებული 10 სანტიმეტრთან. ტაბის მოსახსნელად შეგვიძლია პირდაპირ სახაზავს დავაჭიროთ და მოხსნათ ასე ტაბი. ნუ შეგვიძლია აქედან ჩავდოთ მარცხენა კიდესთან და უშოთ რომ აი აქ გადახდეს. კონდა რომ ხას გასმალ იქნება, მე შემდეგ გადახდე საქ. დავაჭიროთ ტაბ. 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 ნუ რა თქმა უნდა, თუ მიუთითებ ჩვენ ხას გასმას, underlines გავუსმებს ხას. შეგვიძლია მე გავაკეთოთ ტექსტი აღვიკოთ და დავაჭიროთ. აბი, გასკასმა გავაკეთოთ. აღვიკოთ ტექსტი. ჩავორთოთ ისე ხასგასმა. აბი, გავაკეთოთ და ასე შემდეგ გავაკეთოთ მანიპულირება ტაბისა და underline-ის მეშვეობით. შემდეგ ბრძანება არის drop cap. მოდი მოვნიშნოთ ტექსტი. დაწავშალოთ. ნახოთ პირველი სიტყვას. ინკალ ტაბებიც აღარ გჭირდება. ნახოთ რას შევა drop cap. შევიდეთ ფორმატში და მოვიდეთ drop cap. ეს ის შემთხვევა არის, როდესაც გვინდა რაღაცა ლამაზი დოკუმენტი გამოვიდეს, ხშირად იყენებენ ამას ხაბრებში, პირველი გვერდი და იყოს პირველი სიმბოლო იყოს გადიდებული და დანიშნე ჩვეულებრივი ტექსტი, აი ხო გადიდი და სხვადასხვა ტექსტი. Ну შეგვეძლო მიგვეთითებინა არა სამ სტრიქონზე, არამედ 4 სტრიქონზე ყოფილიყო. ანუ 4 სტრიქონის სიმაღლის ყოფილიყო პირველი სიმბოლო. მოვნიშნოთ შეგვიძლია ამოვატრიალოთ ეს ტექსტი ტექსტ დირექტორიიდან. მაგრამ სტანდარტულად მე მგონი ჯობია. ეს შემთხვევა თუ რა თქმა უნდა გჭირდება, აი ესე რომ ამოვიდეს. უნდა განვიხილოთ შემდეგ ბრძანება change case-ი. გავაკეთოთ კოპირება და ჩავსვათ
So it's all hit this padding. So what's that shit? This is all time to run on it. I'm just not going to hit that. I'm going to change case. Сейчас первый асоеби, диди асоти, анжени патарати, садись чанс. Та перекид, сейчас первый асоеби патарат, анжен диди. Он картурши, я габулер с холту, с холта патар асоеби троилос. А то ма учиот, с цанема. Бэкграунд арис пони, чон шегузлия пони мюцет, чон. Հանցերս մագրամես տաբրջտիցուս արգամոտ չտեպա, ես արսիս ինտերնետիս գուվերդիս մուսամզանդպելի պոննեմի, ամիտոմ շերվի դեցցևի եվշի դա, տավախելոտ print layout-ի, այակաց ճանսրով web layout-ի արիս չարտուլի, մակ Ստիլի, ստիլի արդետի մնիշտուվանի պրձանև բարիս արդետ որջի, այս խորմուսետ չեմ տխովի, ռոտիսաց շիատ կջուրդեպա այս ամատույիմ շրիպտիս, սոմիս տա շրիպտիս ստիլիս շեցլա, խովը լաբզած է մեր ուրդեպա Հոտի չոգնոտ ավուշատ թայնի ուր ամանիս, թոտ խմետիանի ապսացի տավողենոտ էրդ նախի որձ է, Justify, դա դավածիրոտ New Styles, շիշևի դետա դավածիրոտ Time, ակացի ճանս դրոմելի ստիլ գոգ հարչեուլի, թոտ ամիս դամատեպակ մինաշ Հավուշատ տապշի դավամատոտ նիղոս 10 սանտիմետրս է, այս էտի խազգասմիտ, կադախտոմա, սետ, օքեի, չէ վիտետ վորմար չի դա, ստավարիա, կլավետուր կոմինացի է դավակնով, շորտկատ կեիշի, այակ, ծերտ, կլավետուր ազավածր չույնի կլավետոր կոմինացիա չաճտը սայիակ, հածովիտ close, հետ, տավամատոտ, template, ok, տա ուկ է ճանսրում, չույնի ստիլի ուկ է շեկնիլի արս, մոտի շոգնով դեղա կարտուրի ստիլի, հակատ նուսխուրի, թոտխում է տիանի, նակալի տատ, իղոս բոլդի, Չվիտետ ֆորմատչի, ստիլի ուգո չարտուլի գոգ, չվիտետ նյու ստիլչի, դա դա ուշոտ, չվիտետ տապշի, դա ուտիտոտ, թերտմետ սանտեմետրս է, ես էտի խազգասմիտ, դա կլավիատուր կոմբինացիա, դա ավարկոտ ալտերտի, ասիգ, կլոս, Շոգնատ մես ամես տելի ագատութարուլի, դա ուշատ տեկսում է դիանես շրետի, բոլդի մողստատ իղոս շուաշի, նյո ստիլ, դա կլավատուրն կոմինացիա դա ուրկոտ ալտսան է, ոկեի, դա ուշատ սան ուրի, կեղնամ ինտա, Հոտայի բեջ տոս ինգլիս ուրատ, բացտոյվի ալտորս, որձուկը շոգմնիտ, հայկացուխ է դատրուկ է տաբից գաչտա,
Raza text page down. Tab задача эту кое. Shape на. Шум тоже вывести. Шум да габзат за гуня да ушат. А как одну схожу с карту лишь все тиром, это алтец еще кнует. Алтец сват пробит. А как шанс рука да да сюда сколько с вас тировзе. Мы чату любовь полдит, тертмет янзе. Минда да ушат ехла, и все. Сатаури стилзе, алт сами, и все. А как таурия чартур? Алт эрти, алт ори, алт сам. Еще гуц ли я мол нишна тромен мес тексти стили да, и вот и тот, алт эрти, алт сами, то еще ухеда отру, англису ушит, дегадак это да, карту отбрать. А мы сейчас чего сделали, как мы выкинут, что они стели. А мы чего сделали, как он да, а кидан мы утит от схва схва стели. Выходят, а твитон шанс, он узли ворд сак сукве, а у сим за стели. А вот, а видан если чего сделали, что еще кнут, что не ахали стели. Нормальный стели, а если удачат, что вот а видан. Ворды, да, он лицарь смитит, я буду чего ли, чего кнут, а еще цвалут, что не. Шекунили стили, мауништат, маджуна хрилаки, модефи, да я кидан шекунили даушат, а я мечу слюба мавахти, но че будет даушат табши, да, да буду отсет заушалот. Окей. Окей. Да, на хатром. Алт. Ориструс. Да буду отсет куя варарс. На гэту шекунили, стили вич зашарум элиц. Чем еще кое-то, маржина хилаки да, delayed. Yes, но кое-то стиль зашли. На yes.